რომ ჩვენმა ბავშვებმა, ჩვენმა ახალგაზრდებმა დაწერონ ლოცვები, თხოვნები. არ შეიძლება რომ ღმერთმა არ შეისმინოს ჩვენი შვილების ლოცვები, რომ დასწერთ ამ ლოცვებს, თხოვნებს, წერილებს, როგორც საკუთარ მშობელს ისე უნდა მიმართოთ მამასა, ძესა და სულსა წმინდასა და გამომიგზავნეთ მე მაქვს გადაწყვეტილი, რომ როცა შეგროვდება საკმაოდ ბევრი, გამოვცეთ წიგნად. ეხლა.